თქვენ უყურებთ დროს თავარ გამოშვებას. შეშის მოპოვების წესი იცვლება და 2013 წლის 3 დეკემბრიდან 1 კომზე გასაცემი შეშა 7 კუბური მეტრით განისაზღვრება. ხეტყის დამზადების ბილეთის მოქმედების ვადაკი 1 წლის ნაცვლად 30 დღე იქნება. ცვლილებები საქართველოს მთავრობის 242 დადგენილებას შევიდა. ცვლილებებია სამასალე მერქნის მოჭრასთან დაკავშირებითაც. უგალაძის თქმით, თუკი აქამდე არ კონტროლდებოდა ვის რამდენი სამასალე მერქანი სჭირდებოდა, ცვლილებების შემდეგ ეს გაკონტროლდება. რაც შეეხება ბილეთის გაცემის პროცედურებს სამინისტროში აცხადებენ, რომ ამ ხრო ცვლილებები არ იგეგმება. 2013 წლის 3 დეკემბრიდან კომზე გასაცემ საშეშე მერქანზე დაწესდება ზღვარი 7 კუბური მეტრი. ხეტყის დამზადების ბილეთის მოქმედების ვადა იქნება 30 კალენდარული დღე. 2013 წლის 3 დეკემბრამდე გაცემული ხეტყის დამზადების ბილეთები ძალაშია მხოლოდ 2014 წლის 1 მარტამდე.